გამარჯობათ, მოგესალმებით. აი თქვენი სანატრელი, ვინც გვიყურებთ იმათ მართავთ. სანატრელი სამნი დაკო. გადმოცემა სამნი დაკო, როგორ ძანდებით, გიხარიათ თქვენთან. ყოველდღიური შეხვედრა ესეთი. შენ ღირს აუბარი. დღეს იქით უნდა იყო ორმაგი შემართებით ხოლმე. სამმაგი. სამნი დაკოზე. მოკლედ, მეგობრებო, მინდა დავიწყოთ გადაცემა მორიგი სიბინძურით, რომელიც გამოაცხო. ნაცმაცუნება. მოგეხსენებათ, ვინც ჩვენ გვიყურეთ, პარასკევს თეა წულუკიანი, საქართველოს კულტურის ახალი დანიშნული მინისტრი იყო სტუმრად და დიდ გადაცემაში ჩვენთან და მათ შორის კითხე შეკითხვა იყო. შეკითხვა იყო ესეთი, რომ აი ადამიანები, რომლებიც შენ თქვენ სფეროში მოღვაწეობენ, მაგრამ აქვთ განსხვავებული სრულიად რადიკალურად მიუღებლად ჩემთვის მაგალითად პოლიტიკური შეხედულება, მათდამი დამოკიდებულება როგორ იქნება. და გასცა პასუხი, ამ პასუხს მოგვიანებით გაჩვენებთ. თუმცა ვირიშვილებმა თავარი არხიდან, რისი ვირიშვილები არიან თავარი არხიდან? სააკაშვილის ვირიშვილებმა თავარი არხიდან. ვირიშვილები, რისი ვირიშვილები არიან თავარი არხიდან? თუ არ მოჭერეს და არ დაამახინჯეს თეა წულუკიანის პასუხი და აი მე თავაზობთ აი ამ ვირიშვილობას პირდაპირ ეთერში. მე შემიძლია FM-ს მიხმარო და манипуляция დაუძახო, მაგრამ მერწმუნეთ ეს ის არის ას უძახი ზუსტად რასაც უწოდებ. ჩართეთ ლეპტოპი თუ შეიძლება პირდაპირ უნდა გაუშვა. ანობა სკანდალური განცხადებით და პოლიტიკური რეპრესიების დაანონსებით იწყებს. ეს განცხადება წულუკიანმა პოსTV-ს ეთერში გააკეთა. კულტურის მინისტრი გილოცავთ მეგობრებო რომ გვახსენეს. ძალიან დიდი მადლობა. არა, ადრე ხო გახსოვს როგორ? არა, მაინც გულის სიღრმეში ერთი და იგივე ხდება იხაც და მანამდეც რა. ის არის ყველაზე ბანალური ფრაზა რო არის მართლა პოსტივიზე განხორციელ და ყველაზე ზუსტად რა. კი, ზუსტად. მე გავიხსენოთ ეგ. ის რომელიც. ჩართეთ თუ შეიძლება კიდევ. ტრე ამბობს რომ თუ რომელიმე მსახიობს მაგალითად გაუჩნდება განსხვავებული აზრი, ის აუცილებლად გაარკვევს საიდან მოდის მისი ეს აზრები. თეა წულუკიანი მსახიობების პოლიტიკურ განწყობებზე საუბრობს და თავადვე აკონკრეტებს რომ გამორიცხული არ არის ასეთი მსახიობები სამსახურის გარეშეც დარჩნენ. თუ მაგალითად თეატრში არის მსახიობი რომელიც თავის აზრს გამოთქვა ან რეჟისორი ან რეჟისორი, ან ხატვარი, ან კი ბატონო. ან რომელიმე ინსტიტუტში არის დირექტორი ესეთ, კი ბატონო. კი ბატონო. რა თქმა უნდა, აქ უფრო მე შევეცდები, რომ მათი განსხვავებული აზრი ნახო, საიდან მოდის. მორჩა და აი აქ იჭრება, მეგობრებო. მორჩა აი აქ წდება. და რეალურად თეა წულუკიანმა რა თქვა? თეატრულოგიანმა რა თქვა, ეხა გაჩვენებთ თავიდან ბოლომდე. ყოველგვარი ეს პატარა ვიდეოა ესეც, მეგობრებო. შენ გიდევს ხო Facebook-ში? კი ბატონო, გაუშვათ. ო, მაგალითად თეატრში არის მსახიობი, რომელიც თავის აზრს გამოთქვა. ან რეჟისორი. ან რეჟისორი. ან ხატვარი. ან კი ბატონო. ან რომელიმე ინსტიტუტში არის დირექტორი ესეთ, კი ბატონო. კი ბატონო. რა თქმა უნდა, აქ უფრო მე შევეცდები, რომ მათი განსხვავებული აზრი ნახო, საიდან მოდის. თუ ეს არის უფასო კრიტიკას ეძახი. თუ ესეთია მისი მწამსი. ხო, ასეთია მისი მწამსი. რამდენად უშლის ეს შიგნით, ასე ვთქვათ, ორგანიზაციის სათანადოდ ფუნქციობას. დაუშვათ ორგანიზაცია ჩინებულად მუშაობს. უბრალოდ მაშინ ვერ ხედავ მე ვერანაირ პრობლემას, მაგრამ ეს განსხვავდება სამინისტროს აპარატისგან. რომ ხელოვანი, იმის ხელოვანია, რომ მას კონდეს თავისუფლება, რომ გამოხატოს აზრი, იმიტომ რომ ჩვენ გვინახავს ფენომენები ხელოვნების დარგში, ის მათ რომ არ ქონოდათ განსხვავებული აზრი მათი კაპიკი იქნება და მათი. ამიტომ ეს მე არ მეჩვენება, რომ ერთი და იგივე სამინისტროა და სისტემა, თუმცა ეს არნიშნავს სამინისტროს აპარატში საჯარო მოხელე უნდა იყოს საჯარო მოხელე. რაც შეეხება ხელოვან ხალხს, მათ თუ არ მიეც თავისუფლება, მაშინ უნდა ისინი აქციო, არ ვიცი, მინისტრად ან დეპუტატად და ეს არის საინტერესო. ეს არის საინტერესო. მაშინ ჩვენ გავხდებით რაღაცა უსახური ასე ვთქვათ, ჯგუფი ადამიანების, რომელიც ყველაფერია ხელოვანის გარდა. მადლობთ. არა, ხო, ნუ. ეხა გამოხმაურებაზეც ვიტყვი 1-2 სიტყვას. ატეხეს და დამახინჯა ჩერგომ ტაბულა ამ თავი რომ უაქვს.
სინამდვილეში იგივე ვირუსულობა ჩაიდინა. თავარმა ხო დაამახინჯა, თავარს აყვნენ. აი საკმილო ჰქონდათ რა. კი, და შემდეგ ანიტა რაჭვაიშვილმა თქვა, რომ სანამ ქალი კულტურის მესვეურია, მანამდე ჩემ ფეხს ქართულ სცენაზე ვერ დადგამთო, ვერ ნახავთო ხო? Ну, ეხლა კი ბატონო, ხო? მოკლედ, არის ერთი რუზრუზი და ნაც მსახიობები, რომლებიც კი ბატონო არიან ნაციონალური მოძრაობის მომხრე და არიან მტრები. მათ შორის ქართული ოცნებისაც და ძალიან ბევრი ისეთი რაღაცის, რასაც მე გულშმად ვიროფ, მაგრამ ზოგიერთი ნიჭიერიც არის, ზოგიერთი კარგიც არის და მეტყვი ხელი მოუმართოს. აი ესე ამ ფეიკით, ამ манипуляციური ვირიშულობით აღეგზნენ და დადნენ რიგში და დაიწყეს მორიგ რეპრესიებზე ვიშვიში. აბა რა თქვენ გისმენთ? არ ვიცი, მე მგონია რომ ბაჩომ უკეთ უნდა გაშალოს კულტურის სამინისტროს ხაზი და ზოგადად კულტურის სფერო, მაგრამ მე ძალიან მარტივად მსმის ახლა ეს რა. აი ჟურნალისტურ კონტექსტში თუ გადმოვიტანთ მედია კონტექსტში, ამას აკრად ეს არის ჩვეულებრივი ფეიკი, რაც გაგვიკეთეს გუშინ ჩვენ. კი არა და რაზეც ვაკომენტარეთ გუშინ ჩვენ და რაც გაგვიკეთეს ორი დღის წინ, ზუსტად ის იყო. კონტექსტიდან მოჭრი, მე დაადებ არასწორ კონტექსტს და მიიღებ ახალ შედეგს, სრულიად ახალ რეზულტატს. ქალბატონმა თეამ ისაუბრა ამ შემთხვევაში ძალიან გარკვევით და ძალიან ცალსახად. ყველაფერზე ხო თანმიმდევრულად, ეხა თეა, ნუ აი არ ვიცი რა, ძალიან მარტივია რა, მე მგონი აქედან იქ იმის რა ქვია, ანალიზის გაკეთება ხო. ესე იგი, ანუ ეს კომენტარი რას გულისხმობს, რომ გასაკვირო განსხვავებული აზრი შეუძლებელია, რომ პრობლემა იყოს განსაკუთრებით სახელოვნების სფეროში. განსხვავებული აზრი, რომელიც არის ოდიში ბაჩო, ერთი წამი ჩაგერთვები, განსხვავებული აზრი პრობლემა იყო ნაციონალური მოძრაობის მართვობის დროს. როდესაც რობერტ სტურუა გაათავისუფლეს რა. ვითქვით თეატრი. მიდი ბაჩო, დაასრულე. როდესაც ეგ გათორე, ეხლა არ არის რა პრობლემა. ბაჩო, მე საყვედურობ რომ ხმას რატო არ იღებ და ჩაფრენილი ხარ სხვავი ციტყვას. კი ბატონო. მიკროფონს. კი ბატონო. მოკლედ ბაჩო, შენ ცოტა აქტიურად და ილაპარაკე, რომ აგრესიულად შეუტია გულს. ხო და უნდა ისწავლო რომ ჩაჭი. უნდა დაიცოთო რა, არავინ არაფერს. ხე დავრას გეუბნა. არ მინდას, მაო, მე არ მევასწავლებ ძილობას. ეხლა რომ იჩხუმოთ. ბოდიშ შენ ჯერ. ზო, სანამ არ მეტყვით რომ რა რაც გულისხმობდა ქალბატონ წულუკიანი იყო ის, რომ როდესაც მსახიობი, რეჟისორი, სცენარისტი, პროდიუსერი, არა ქშუმო, ესე კულტურული სფეროს მოღვაწე, როდესაც მისი აზრი არის მოსყიდული, ეს თქვა რომ უფასო და მწამსი რომ ხო, მწამსი რომ მწამსიც გამოხატა პრობლემა. მწამსიც გამოხატვა როცა არის რას პირადი ინტერესები და პირადი ესე მერკანტილური ინტერესები და ნაკარნახები, რომელიც აზიანებს იმ პროდუქტის შექმნას, რომელიც კულტურის სამინისტროს უშუალო დაქვემდებარების ქვეშ არის, როდესაც ეს ხარისხისთვის ქმნის პრობლემას, როდესაც ეს სამუშაო გარემოსთვის ქმნის პრობლემას, როდესაც შენ დასაქმებულებისთვის ქმნის პრობლემას და პირიქით ეს გადაიქცევა რაღაც თუ ეს სათუ საუბარია ეს რაღაც იერარქიულად მაღალ მოქმედ პირზე გამოდის, რომ ის მაშინ თავის სივრცეში ეწევა ინდოქტრინაციას, ხო? თუ ეს არის მისთვის მაგალითად, რომელიმე რეჟისორი, რომელიც მხოლოდ ჩემი ცოლის დაქალების ისეთ ფუნდამენტურად პოლიტიკურ ხაზში მდგარ მებრძოლებს ასაქმებს კინოში. სიყვარულად რო ვთქვა, ჩემი ცოლის დაქალების ამ შემთხვევაში თავი გავა. ანუ როგორ კასტინგზე მიდის ტიპი, მიდის. კინოში არა, თეატრში როლები ნაწუდება არა ნიჭისა და უნარების მიხედვით, არამედ პოლიტიკური პრეფერენციების. კი, რაც ჩვევიათ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელებს, ნეოლიბერალურ. მე როგორც კულტურის მინისტრი ვალდებული ხარო დაიცვა შემდეგ, ხო? მსახიობი იმ არასწორი გადაწყვეტილებებისგან, რომელსაც ახორციელებს ნაციონალური მოძრაობის მიერ და მასთან აფილირებული რეჟისორი, მაგალითად. თუ უბრალოდ წამს გამოხატავს, მაშინ კულტურის მინისტრს რა ესაქმება? კი ბატონო, კი ბატონო, რა თქმა უნდა, ხა ვიცით რომ მთელი, არ ვიცი, მე-20 საუკუნის კულტურა და კონცეპტუალური ხაზი და არ ვიცი, ყველანაირი ართაუსი ხო ხორცელდებოდა, ნუ თავრობასთან არიყვნენ რა აფილირებულები ეს რეჟისორები, პერფორმერები და ასე შემდეგ. მან რა თქმა უნდა, რომ არ უნდა ჩაერიოს ახლა მინისტრი, მაგრამ როდესაც ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას 9 წლის წინ ყველგან ქონდა ფესვები გადგმული რა, ყველგან ისეთ სივრცეებში იჭრებოდა, როგორც იყო პატარა სუპერმარკეტი, პატარა დახლი, პატარა მარკეტი, ხო? იქ არ ანუ ესე იგი შენი შვილი თუ გამოვიდოდა რომელიმე
იმაზე ანტისამთავრობო აქციაზე, всё მორჩა მიტინგზე, საპროტესტო მოძრაობაზე, всё მიდიოდნენ რომ კერძო კომპანიასთან და იქიდან უშვებდნენ შენ დედას, მამას და ბებიას და ბაბუას. და ასეთ ავტორიტარულ იცი მე სხვა რაღაცა მენიშნა აქ უყურე ერთ რაღაცას და მე ბაჩოსაც ხო ამაზე კომენტარს და შეც უყურე რა მოხდა მოდი ეგრე თქვა რა საქართველოს მართლაც დავინახეთ რომ ორ ბანაკად არის დაყოფილი სამად ერთი არის ბანაკი რომელშიც არ არიან პოლიტიკით დაინტერესებული ხალხი მეორე ბანაკია დიდი ბანაკი რომელიც არ უნდა ნაცები. კი, შემორჩენ ალბათ სადღაც არ უყურებენ ტელევიზორს, არ ადევნებენ Facebook-ს. ეხლა ჩვენი გარემოსვით ნუჟელო თქვაც. უამრავი ადამიანი ცხოვრობს საქართველოში. მე მეეჭვება მამა. არიან უამრავი ადამიანები არიან, რომლებიც მხოლოდ გასართობ გადაცემებს უყურებენ, ან საერთოდ არც Facebook-ში არიან და პოლიტიკური პოზიცია არა აქვთ. არა, ჩამოყალიბებული არტიკულირებული პოზიცია არ აქვს, არ გამოხატავენ ყოველ შემთხვევაში და არც არჩევნებზე დადიან. და ხოთ შორის კლუბებში ჩას ესეთი ადამიანები რომ არც ერთ პარტიას არ ემხრობიან. მაგრამ არის კიდევ ცირერ რიცხოვანი, ასე ვთქვათ, ბაბლი, რომელიც ნაცების მომხრეა, ხო? შენ რაც არ უნდა თქვა აქ, თუ იმათმა გურუმ და ნაც პროპაგანდის დივამ რაღაცა დაამახინჯა და რაც არ უნდა ამხილო, მე შემხედრია უბრალოდ ამ შემთხვევაში შეხვდეთ ეგეთი ადამიანები, უბრალოდ არ ჯერავთ რომ შენ ამხილი. უბრალოდ რასაც უყურებენ, იმისი არ ჯერავთ. მათი რაც უნდათ, იმას ეუნება. აი ეუნება რომ კულტურის ახალმა მინისტრმა დაგეგმა რეპრესიები. შენ რო ამას აჩვენებო, ცოტა ვრცელ ვიდეოს, მაინც ეს კანონია, ფსიქოლოგიური თეორია ესეთი რომ რაც არ უნდა, იმას უბრალოდ ატარებს. ხო და მაგას სადღაც ეს ამბავი გასკდება მეგობრებო. მე შორსავარ იმისგან რომ ეს სამაკალაკო ომი ეგ ადრე იყო და 90-იანი დასაწყისში. მაგის იდეალური მოხატულება. სადღაც ეს ამბავი გაწდება. და ეს ამბავი წდება სად რო ხალხის მიგრაცია მიდის იქითკენ რომ აი არც პოლიტიკა მაინტერესებს და არც ერთი პარტია. უბრალოდ იმედგაცრუებისკენ მიდის. თუმცა პოლიტიკით მაინც არიან დაინტერესებულები რა. ხო როგორი რაღაცა როდეს მაგალითად როდესაც შენ ნაცების პერიოდში და მათ ოპოზიციაში ყოფნის დროსაც დღემდე ისეთი ნებისმიერი საჯარო სივრცე, რომელიც მათ მიერ არის კონტროლირებადი, არ აქვს შეუმობა, ეს შეიძლება იყოს რადიო, შეიძლება იყოს ჟურნალი, ტელევიზიაზე აღარ მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა. შეიძლება იყოს უნივერსიტეტი. იქაც კი შენ სასურველი სტუმარი ხარ, მარტო როდესაც გაქვს მათთვის სასურველი პოლიტიკური პრეფერენციები. ქოტა რა, გარკვეულ ქვანაირად შეუძლებელი არის, რომ შენ მათთვის ჩაითვალო ის კი არ თავისთვის მოთხოვნა რომ აქ შემთხვევაში ის ხომ უნდა ზრუნავდეს რომ საზოგადოებას უნდა გავაცნო რა რაღაცა. ამ საზოგადოებისთვის მოთხოვნადაც კი არ შეიძლება ჩაქთვალონ, ხოლმე იმ გამო რომ ნაცი არ ხარ. აი ჩვენ რომ განწყობილია რომ გადაობის რაღაცა სახელმწიფოს არაკრიტიკებს რა. რაღაც სახელმწიფო აუშენოთო, ეგ სახელმწიფო ჩვენ შორის არსებობს. რა თქმა უნდა. ეს გაუცხოება არსებობს. სხვა შორის ძალიან ბევრი გენიალური რეჟისორი ამაზე ფილმს გადაიღებდა. ეგ ზოგადად პოლიტიკური პოლარიზაცია, ხო? განსაკუთრებით. ეს აღარ არის პოლიტიკური პოლარიზაცია. პოლიტიკური პოლარიზაცია, აი განსაკუთრებით ამერიკას შეიმჩნევა რა, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვამბობ რა, ხა ნიუ-იორკელი დემოკრატი და კენტაკის სოფელში მყოფი, არ ვიცი, რესპი ერთმანეთს საერთოდ არ აღიარებს როგორც პოლიტიკურ სუბიექტს, როგორც პოლიტიკურ ესე იგი აქტორად მიხვდი. მაგრამ ჩვენთან რა ხორციელდება, რომ ნაცები ქოცების დიქოტომია და ნაცების ყველაზე ცუდი მხარე რა არის, რომ ეს მთლიანად არის ჭარბ რეალობაზე და სიმულაციაზე დაფუძნებული. და ერთადერთი რა არის მათი ბენზინი, ასე ვთქვათ, საწვავი უბრალოდ, ხო? ტელევიზია, თავარი არხი რომელიც არის შაჰიდი ჩვეულებრივი ნაციონალური მოძრაობის, არა პრეს სამსახურია და არა მედია ცენტრი ან რამე. ჩვეულებრივი შაჰიდური ორგანიზაცია რა, რომელიც იმას აკეთებს, რასაც პარტიის წევრები ვერ გააკეთებენ, რა. ხო, ისე იფეთქებენ თავს. ხო და ეს პოლიტიკური პოლარიზაცია სუსტად აქედან არის გამოწეული. და ეს არის აი ბაბლების პრობლემა რა. მართლა სერიოზული პრობლემა. ეს პრობლემა არის, ოღონდ კიდე ერთხელ ვამბობ, ადამიანებმა ნაცებმა დაიმახინჯეს აქმა. იმიტომ რომ ქართული ოცნების მომხრე და არანაცი ეს არ არის და იგივე ელექტორატი ჩვენ მაგალითად ჩვენ რომ ადამიანებს რომელთა ლაპარაკი მოსწონთ ხო ეთერიდან არ გვაპატიებს იმის მიაკასეცაც კი აი ზუსტად რას ამ აი მე გაგახსენებ თუ გინდა ზაზ სარალიძის აქციები რო იყო გახსოვს
სუსტადაც პროტესტი და პრობლემა ვის ქონდა რა. ქართული ოცნების ამომრჩეველს თან ისეთი ზუსტად უსამართლობაზე ის რეაგირებს გარკვეულ არა შენ ზოგად პოლიტიკურად თქვი მაგრამ ჩვენ ამ ტელევიზიაში რომ ვზივართ და ჩვენ რომ არ გვაპატიებთ ჩვენ რომ გავაკეთოთ ფეიკი ან მაგალითად სააკაშვილის სიტყვები რომ მოუჭრათ არასწორად კი ბატონო ესეთი რა თუნდა იმას არასწორად ყველაფერს არასწორად ლაპარაკობთ მაგრამ სააკაშვილის სიტყვებიც კი კონტექსტიდან რომ ამოიღოთ და მოვაჭრათ შეიძლება რაღაცა იმიტომ რომ განცდა გაგვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ სიმართლის პოზიციაზე მდგომნი რა. და ისინი, აი, არ ვიცი, დიდ გადაცემაში გქონდა ჩვენ საუბარი ზუსტად მაგაზე, რა განსხვავება ჰეითერსა და კრიტიკოს შორის. რა განსხვავება ჰეითერსა და კრიტიკოს შორის? ჰეითერი არის წინასწარი პრედისპოზიცია, ანუ წინასწარი განწყობა, როდესაც შენ კონკრეტული საგნის ან მოვლენისადმი გაქვს უკვე ცუდი დამოკიდებულება. აი მე მაგალითად, როდესაც მძულს შალვა რამიშვილი, ნებისმიერი რამე შალვამ რო თქვას, რომ 2 + 2 არის 4, მე ამას ვაკომენტარებ კრიტიკულად, რომ ეს არის არასწორი, ეს ჭირდება შალვას რაღაც თავის მინძური ბიზნესისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნაციონალური მოძრაობა ჩამოყალიბდა ჰეითერების ესე იგი პარტიად. გესმით? ანუ ჰეითერები არიან ელექტორატის და კიდე ამას განვარტავ რა ელექტორატის უმეტესობაში რას გულისხმობ. მე არ გულისხმობ იმ 27%-ს, რომელმაც ხმა მისცა. ისინი უმეტესობა შეიძლება იყვნენ ქართულ ოცნებაზე გაბრაზებული ადამიანები, არ ვიცი, გადაუწყვეტელები და ასე შემდეგ. აი ის რამდენიმე პროცენტი, რომელიც არ ვიცი, ბოლო NDI-ის კვლევით იყო ისტორიულ მინიმუმამდე დასული და 5%-ამდე იყო ხო ჩამოსული. რომელიც აი რევოლუციურ სცენარზე მიყვება, არარსებულ რევოლუციურ სცენარზე. იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის რევოლუციურ სცენარი რაზეა დაფუძნებული? გაყალბებული არჩევნების აი არ შეგუებაზე, რომელიც გაყალბებული არ ყოფილა. შენ უკვე დაგვიანე, ამაზე აღარ არის დაფუძნებული, აქ სხვა ბაზარია, საერთოდ არჩევნების გაყალბებას აღარც ახსენებენ. ხო, მაგრამ თავარი იძახიან რომ იმპულსი ხო ეგ იყო. მარგველაშვილის თეზა არის ახალი, ახალი არა, კარგად დიდი ხნის წინ თქვა. რომ მიუხედავად იმისა, გაყალბდა თუ არა, კრიზისი ხო არის? კრიზისი ხომ არის და გადაწყვეტ. შენ რა სიტყვი ამაზე? აა, კრიზისე, კაცო, მე პოლიტიკურ პოლარიზაციას დავბრუნდები. პოლარიზაციაზე თქო, კრიზისი გასაგებია. პოლიტიკურ პოლარიზაციას კარგი მაგალითი კულტურულ ჭრილში არის ჰოლივუდის მაგალითი, როდესაც და ტრამპის დროს მოხდა ეს ყველაზე კვეთრად, როდესაც არტისტი, რომელიც კაფიოთ დაუჭერდა, გაბედავდა და დაუჭერდა დონალდ ტრამპს მხარს, მთელი ლიბერალური ელიტა კლინტისტური ელიტა ერთი რო კლინტისტური ისეთ კალიბრი არ კლინტისტუს ვერ დააკარგვინებ რა ჰოლივუდში საერთოდ ჰოლივუდია კლინტისტური რა ბაჩო კიდე ვინ იყო კანიოვესტი იყო მაგრამ კანიოვეს ბლეკ კომიუნიტი იმდენად უჭერდა მხარს და კანიოვესი იმდენად დიდი იკონი არის რომ ვერ შეეხდნენ მაგრამ მიუხედავად მაგისა ლიბერალური მედია კანიოვეს როდესაც აშუქებს უკვე აღარ არსებობს რომ პოზიტიურ ჭრილში გაშუქდეს MTV-ზე მართლა? კი, და გრემი მოიგო ეხა და Consequences of Sound არის ეგეთ ერთი ლიბერალური მუსიკალური მედია და წერა კანიოვეს God of Full Album wins Grammy. ანუ სადათარგმნა ალბომმა მოიგო გრემი. საშინელმა მედიამ სათაურში ტიპის გამარჯობა გაცნობა ისე რომ ამ ალბომს საშინელება არის. და ესე იგი დააშავს რა. ნუ ეგ ძალიან ბევრი მაგალითი იყო რა ჰოლივუდში უკვე მართლა ეგ იყო რომ ვერავინ ვერ აფიქსირებდა რომ ტრამპის მხარდაჭერი იყო Ice Cube-ს დაადგნენ ეგ ანუ Ice Cube-ს რო დაადგნენ Ice Cube-ს დაადგნენ რომ ეს სისტემასთან მოთანამშრომლე ხარო შენ და რატო? იმიტომ რომ მასში ადმინისტრაციაში მუშაობდა ციხის რეფორმის საკითხზე. ისე რა, ნამდვილი ნაჯდომი კაცი. ხო, და ის ესე იგი შენო ვიო ტრამპისტი ყოფილხარო რა და ვერ ყოფილარ კაი კეთილი ლიბერალიო რა. ტეილორ სვიფტზე იყო ძალიან მაგარი, როდესაც ტეილორ სვიფტმა არჩევნების წინ მოწოდება არ გააკეთა, რომ ჰილარის მიეცით. ჰილარის მიეცით ხმაო, ეგ არ გააკეთა, ატყდა ერთი ამბავი Twitter-ზე, გადაუარეს და მაგის მერე ტეილორ სვიფტი გახდა როგორი აქტივისტი. ისი დოკუმენტური ფილმი გადაიღო, სადაც აი ტირის იმის გამო რომ ტრამპმა რომ მოიგოს როგორ შეიძლება და ცნობების ძის რა და როგორ შეიძლება ჩემ შტატში რესპუბლიკელმა მოიგოს რა გულინგის ხვეპლი აღმოჩნდა რა არის დამორჩილებული კაი ხო და ეს შევადაროთ ეს ქართულ პოლიტიკურ პოლარიზაციას ამ მასშტაბით იმიტომ ჩვენთან ლიბერალური არ არის ეგეთი ძლიერი არ არის და მიხმედი შოუ ბიზნესში რომ ესეთი რეპრესია განხორციელდეს მაგრამ ანუ ამის ნიშნები არის მაგალითად ის რომ დასწრეში რაზეც ვლაპარაკობდი რა რომ აი ყველაზე კაი გამახსენდა ეხა რო იყო ცესკოსთან შტურმით მივარდნენ რა ცესკოსთან შტურმით მივარდნენ ტიპები და იქ მე ჩავლით დაშალეს
მაგაზე მე რაც შევხვდა ისეთ ჩემ ფიძე საუბარ Facebook-ზე ეს სახელოვნებო სივრცეში ყოფი ტიპების გამოხმაურებები და ძალიან ერთეული იყო, ერთი სამი იყო მაქსიმუმ, რომელმაც დაგმო ნაცები. და არ თქვა რომ ეს რა გაუკეთეს კოცებმა ნაცებს რა და იქ ნუ ერთს დაულაიქე და იქ შემოვარდა ფორმულელები, ოღონდა ეს კულტურის მუშაკები, თავარი არქის, არ როგორი ტიპები ისე ან ბუღაძე, კაკაბაძე, კაკაბაძე, ნინია კაკაბაძე, ის რო არის, რა ქვია, აი ირაკლის ხო არ ვიტყვი. ხო და უნდა დააკონკრეტო. იმას რა ქვია, ის ქალი რო იყო, რომ გამოვიდა, რომ მოგუბეძდაო საბჭოთა კავშირის გმირებად ყოფნაო და საბჭოთა კავშირის წიგნი დაწერა. ანუ ვიღაცა, ვიღაცა ეგეთი, კარშრა, საბჭოთა კავშირის გმირებზე რა. ეგეთი ტიპები შემოვიდნენ, ამას დაუწეს გალანძღო, რომ ჩვენ სულ სხვანაირი გვეგონე. მე მახსოვს მაგაზეთი ჩემი უბნელების მაგაზე და მე ნინია კაკაბაძე იყო ვიდრე ვიღაცების ქართული ლიბ დინოზავრები უწერდნენ, რომ აი დაჟე ბაჩოოდიშარებ დაგილაიქა და ხო ხვდები რომ ესე იგი სწორი პოზიცია არ დააფიქსირე რა. ანუ მაგ განწყობას ხვდები, ანუ თავისიან იდეაში ერთ საქმეში როდესაც არიან, ადამიანმა გამოთქვა თავისი უწრფელი პროტესტი, იმიტომ რომ იმას ვერ დააბრალებდნენ ის ადამიანებს, რომ საუბარი რომ შენ როდეს შემჩნეული იყავი რაღაც სოციალური არა მატერიალური სარგებელი გაქო იმან თავისი პოლიტიკური პოზიცია სტატუსი და ლაიკა გერდა გამოაქვეყნა და ანუ აქ შეუვარდა ყველა ლიბერალურ ნაწილში ამ სფეროს წარმოადგენელი და ეს როგორ იკადრეშე? აი შენ მაგარი რამე თქვი რა ბაჩო, ეხა ტეილორ სუიფტზე და კარგად აღწერე რომ მე იმდენად დააბულინგესო რომ ბოლოსო დოკუმენტური ფილმი გადაიღო, სადაც ტირის რო ტრამპმა როგორ გაიმარჯვა რა და ეს უნდა შევადაროთ, არცი ნიკლას ლუმას მაგალითად ძალიან მაგარ სოციოლოგს აქ აღწერილი ფიტნესის და პანოპტიკუმის საზოგადოება რა. რა განასხვავებს ამ ორს? პანოპტიკუმის საზოგადოება არის მაგალითად ტოტალიტარული საზოგადოება, სადაც შენ რო რაღაც გაგაკეთებინო, ხდება ეს რეპრესიებით, ინდოქტრინაციით, ძალადობით, მაგალითად სიცოცხლის მოსპობით და ასე შემდეგ. ამას ეძახის ის პანოპტიკუმის საზოგადოებას და ფიტნესის საზოგადოება არის სურვილის აღზრდით რო უნდა გაგაკეთებინო რაღაც. თუ მანამდე შენი თქვათ საზოგადოებიდან გარიყვა ხდებოდა ინდოქტრინაციდან პირდაპირი გზით რო სიცოცხლე მოესპოთ, ეხა ხდება ეს ბულინგით, ეხა ხდება ეს სხვა რამით. ანუ მანამდე იყო პირდაპირი ძალადობა, ეხა არის ირიბი ძალადობა, თუმცა ეს ირიბი ძალადობა ბულინგის შემთხვევაში იმდენად ხშირია, რომ მაგალითად არ ვიცი სუიციდს მიმართავენ ძალიან ბევრი ადამიანი და ასე შემდეგ და შემდეგ. მაგრამ კარგი რა არის? კარგი რა არის, რომ ლიბერალური დემოკრატია იგივე აკადემიურ სივრცეებში და სამომავლო პერსპექტივებში აღარ არის ერთადერთი. არა, არცერთ შემთხვევაში, იმიტომ რომ მას ყავს უკვე ძალიან ბევრი, არ ვიცი, ლეგიტიმური მოკრიტიკე იდეოლოგია, რომელიც ლეგიტიმურად დაუდგება. რომელმაც კომპიუტერი და ინგლისური ასე უხეშად იცის და პროგრესისტიც არის. და ეგ ჩვენთან ძალიან მაგრა შეგვიძლია რა გადმოვიდან. ანუ ყველა ყველაზე თავარი მდგენელი მაგაც არის ახალგაზრდების განსხვავებული. კულ აღარ არის. კი, კულ აღარ, ანუ აღარ არის. ნახე რა არის რა. ელი მუღამი რა თამარა ჩერგოლეიშვილის და გიგა ბოკერიას აროგანტულობას განაპირობებდა რა. რომ მე ვიცი ინგლისური და კომპიუტერი, მე ვარ სადღაც ნამყოფი. ჰილარისთან პანელზე. Ну ჰილარისთან ეხა იყო რა პანელზე. რამჩულბა გზა. მაგრამ ადრე რა რო ხო რა მე, კაროჩე, დასავლეთში ევროკასავლეთში ვარ ნამყოფი, ინგლისური ვიცი კომპიუტერი და ხო, ну აი ბაბუა ჩემს თაობა ვიღაცა ჩაგრავდნენ იმათ. არა და რეალურად პროფესიონალიზმით ისინი ხო 1000 ჯერ ჯობდნენ. ეხლა უკვე იმ ბნელებმა, ეგრეთ წოდებულმა ბნელებმა, ანუ კონსერვატორებმა. აი მაგალითი გამახსენდა. ეგრეთ წოდებულმა კონსერვატორებმა უფრო უკეთიცია ინგლისურის და კომპიუტერის. აი მაგალითი გამახსენდა კარგად, რომელიც ამ თემას ფატავს იდეალურად, როდესაც სულ რამდენიმე კვირის წინ იყო ეგ ერეკლე დეისაძეს შეუვარდა ჩვენ რგო. ვიჭო არტისტი უწოდა, მხოლოდ იმის გამო, რომ ან ტიმა რა თქვა რა, ეგომ რო ანუ რა პონტი არის, თან კონკრეტიკაც არ ქონია, ძალიან ზედაპირულად თქვა რა, ეგ ოფე. ხო რა, რომ რაღაც ისეთი ტიპებია, როგორ გვებაზრებიან 9 წელი გახსენდება თო და რაღაც ვიდეო ქონდა რა ნაცების მაუნებლობის და ძალადობის გაზერებული. ეს ტიპებია, როგორ გვეუნებიან, რომ 9 წელი წინანდელ რაღაცა ნუ გახსენდება თო, როდესაცო 30 წელი წინანდელ საბჭოთა კავშირზე ლაპარაკობენ რა და მაგაზე შევარდა და ანუ უყურე ის კი არის შენი პოლიტიკური ის არის არ არის ჩემთვის სწორი
ან შენ როგორც არტისტი ძნული ხარ, უთხრა ადამიანს, რომელიც თავის რაც კი კონცერტი გაკეთებულა ტაბულას იმითი თუ ჟურნალი გამოსვა, ყველგან ამ პირველ ყველაზე გამოსვა, ან ეძახთა და მეგობრებო, ერთი მაგარი ფოტო მინდა გაჩვენოთ. ეს არის რადიო თავისუფლების დღევანდელი პოსტი, Facebook პოსტი, თხოვთ აჩვენოთ მოსახლეობას. ქართული ოცნების რეიტინგი მე-4-დით შემცირდა, ნაციონალური მოძრაობის კი 1-4-ჯერ გაიზარდა. აი, ვინც ეს დაწერა, იმის მათემატიკის მასწავლებელი უნდა ვნახოთ. დატოვეთ თუ შეიძლება, დატოვეთ ეს ფოტო. რატომ არის ინგლისურად? რატომ არის United National Movement ინგლისურად? ეგეც არ ვიცით, ხო? აა, აუ, ეგ ძალიან კაი დაკვირვება. იქ ამერიკა, იქითა, ბიჭო. რა თქმა უნდა, აკეთ არის ქურდული ოცნება. United National Movement. რა თქმა უნდა, ბუნებრივია. ლაპარაკია იმაზე, რომ 23% NDI-ის კლუბით, რომელსაც მაინდამაინც მე არ ხალისობ რომ ვენდო, 23% აქვს ქართულ ოცნებას და სადღაც 7% აქვს ნაცნობს. აქ არის მოწოდებული, რომ იმან დაიკლო, იმან მოიმატა რა. არა, უყურე როგორ არის, მე-4-დით შემცირდა, მე-4-დით, ანუ ნაციონალური მოძრაობის კი 1.4-ჯერ გაიზარდა. ესე იგი, რაღაც ორი ციფრი არის აღებული, 7 და 23 და აქ შეიძლება ნებისმიერი მათემატიკური პროცედურის ჩატარება. რეიტინგი 7-ის ლოგარითმით და ფესვი 76-121-დან შემცირდა, ხოლო ნაციონალური მოძრაობის კი და რა თული ფორმულა მოიყვანო, იმდენჯერ გაიზარდა. ეგ იცი რა ოპერი. ეს რა არის? შენ თავარზე ნახე ეს როგორ როგორ ფოტოა? როგორ? როგორ? ეგ არ გინახავს? არა, არა, მოიცარი და მაშინ ხომ მე მაგას ჩავა. ეგ იცი რომელი ოპერიდან არის? იქ ახსოვს ბიძინა ივანიშვილის ქონებაზე რო ლაპარაკობ და მთავარი არხი რო ეს არის მილიარდი სანტიმეტრი და მეორე მხრივ რამდენი გადარიცხა იმეს რა ქვია კოვიდის ფონდში 100 მილიონი და 100 მილიონი ხო ძალიან დიდი თანხაა და ესენი ამბობდნენ რომ ერთი ბიტკოინი ან ორი ბიტკოინი ან 10 ბიტკოინი ყრალი და ვირიში თავისი ქონების 0.00 ეს არის რადიო თავისუფლება ხო იცი რა შალვა აი მან ცოტა მოფრთხილება გმართებს ეგეც სიტყვებში რა არ შეიძლება ეგრე რა არა შენ გმართებს თქო რატო არ არის აი უფრო რადიო თავისუფლება უკვე გახთა არა არა თავარია ეგრეც ვერ ვიტყვით არა არა პოზიციონირება არა როგორ ჩალვა ნათელაშვილი ამბობს რუსეთთან ტანგოს ცეკვაში შემჩნეულია ევროპაო და თავარი თავარ არხთან ტანგოს ცეკვაში შემჩნეულია რადიო თავისუფლება. აო. ჩაგიგდა. იმათ რა ქვია, პოდკასტერები რო არიან, ნიკო და ჯონი თუ ჯონი და ბრავო. ჯიმი. გრაფიკა ხوار ჩამიგდე. აა მე ჩაგიგდე ხო თავარ არხს როგორ აქვს, პროცენტულად როგორ აქვს, ვიზუალიზაცია. კი ბატონო, ვიზუალიზაცია გავუშვით თუ შეიძლება. თავარი არხის გამოქვეყნებული. აი ეს ხო? ნუ 23% და 7 რო თანაბარია. 23 და 7% რო თანაბარია. აი ეს რა არის? ეგ ფსიქოლოგიურში ის არის ტრიკი რა, ის ფოკუსი. კი. ანუ 23 როგორ არის? რა უნდა გახთნე? რომ თქვა რომ პროპორციებს არიცავენო, არ არის მართალი, იმიტომ რომ 31-ს და 23-ს და 5-სა და 7-ს შორის არის განსხვავება ზუსტად ისეთი რამდენიც უნდა იყოს, ხო? განსაკუთრებით 31-ს და 23-ს შორის. ნუ всё, თანაბრად არიან. ა, დაჟე 31-სა და 23-ს შორის არის. ზუსტად ის განსხვავება უნდა გავზომო მერე და 5-სა და 7-ს შორის არ არის განსხვავება, იმიტომ რომ 7 ორჯერ თითქმის ორჯერ მეტია და 10 უნდა იყოს, ანუ 7 კი არა, ამ ორ სტოლში. ბიჭო, რა გინდა 7 არის 23-ის ტოლი. უნებრივი, 7 23-ის ტოლია. ანუ პარტიების და მხატვრების გაზა შემცირება. ანუ ეს არის მთავარი არხი რა. აი, კარგად შეხედეთ, მაყურებლებო. ეს არის მთავარი არხი, ვისთვისაც 7 და 23 არის ტოლი. ანუ მართლა ეს არის მთავარი. და დამაჯერებლობისთვის NDI-ს მიაწერეს და ცოტი 29 ხა ეს ვინ გააკეთა, ხო ვერ ხვდება მაყურებელი, არა, NDI-მ გააკეთა, მთავარ მარხმა გააკეთა. მთავარ მარხმა NDI გადათარგმნა ასე. ასე, ხო. ნუ ეს მართლა ესეც ვეიკია. ეხლა ჩვენ თარგმნით მთავარ არხს ასე, რომ 7 და 23 ვისაც თარგმნით არა, არა. ვისაც ტოლი გონია 7 და 23, უყურეთ ხოლმე მთავარ არხს, არ ვიცი. ან მთავარ არხის მაყურებლებს ჩვენი აზრი 7 და 23 ერთნი გონიათ. ხო, მე უბრალოდ დაახლოებით ესე. ხო. აი, როდესაც ამას უყურებ, აი, რაც თეას გაუკეთეს, რაც ჩვენ გაგვიკეთეს, როცა ჩვენ გაგვიკეთეს. მოჭრეს და და მიიშურებ და გარდაცვლილო ტრაგედიაზე იცინი, ანუ ამაზრზენი პარაზიტები არის. კი. ეს არის, სწორედ ამიტომ ვამბობ, რომ უყურე რა ხდება, მე მაინც ჩემს ბაბლის თეორიას ვაწვევი. იმ ბაბში არიან ადამიანები, რომლებიც უბრალოდ აღარ უნდათ ქართული ოცნება ხელისუფლებაში და უნდათ ნაციონალური მოძრაობა. Ну, შეიძლება ეს ზუსტად ესე გასაზრული არა აქვს, რომ მიშას დაბრუნება უნდათ, იმიტომ რომ ის ძალას არ ატარებს, მაგრამ ოდნავ რომ დააფიქრო, მიხვდები რომ ამისკენ იხწვიან.
და რაც ამას არ ეთანადება, რაც ამას ხელს უშლის, რაც ამას ხელს არ უწყებს. კი, აგრესიას იწვევს და პლუს თუ შენ შენი არგუმენტებით პირში ჩაჩარეს, აი მაგალითად ხო ხوامოვიჩემებს რაღაც ფეიქს ჩვენ და იმ ფეიქს რამდენჯერ მეგვიმხელია ის ფეიკი, როგორც იყო ნოდარამელაძეს ფეიკი, რომ პატარა ბავშვებმა დაინახეს, რომ პატრულმა ჩვილი ბავშვი მოკლა, ეს ვამხილეთ ბევრჯერ, ხო? აი, როდესაც ურეკავთ ამ ფეიკით და სახალხო დამცველს ვაწუხებ და რაღაცებს, ხო? სოროსის ბონდი რო გაითიშა არმეს მისო. ხო, იქ უბრალოდ რაღაცა კედელი არის, აბსოლუტური კედელი არის, შეუვალი კედელი, რასაც ვერ შეახსენ და ის გამიდოდა, იცი, აი ეს ხوار განვიხილოთ. მე მგონი ზოგიერთი მათგანი, ხო, აი სოროსის ფონდის ხელმძღვანელი ან ვიღაც კიდე, რომელიც არ არის ეს პირდაპირ ნაცებთან აფილირებული. უბრალოდ აი ეს ფსიქოლოგიური პრობლემა აქვს, რომ არ ხედავს, უბრალოდ ამას არ ხედავს. ანუ მოდის მისი და მათი გონებისკენ, მოდის ეს ნაკადი ინფორმაციის და უბრალოდ ისხლიტავს, აი არ ხედავს, ხო, რაღაცას არ ამჩნევ რა. ხო არ იგი შეიძლება. იე ძალიან კარგად აქვს ახსნილი ეგ ფენომენი ჟიჟექს Perverse Guide to Cinema-ში, სადაც საკულტო ამერიკულ ფილმზე ისინი ცოცხლობენ, საუბრობს რა, იქ არის ეგრე რომ სამყარო ოკუპირებულია უცხოპლანეტელების მიერ და კონკრეტული სათვალეები, მზის სათვალეებია, რომელიც განახებს რეალობას რა. და პირველ თავი პერსონაჟი, რომელიც ამ რეალობას დაინახავს და ნახავს, რომ ყველაფერი გაყალბებული არის, როდესაც ის თავის მეგობარს ეს სათვალე გაუკეთებს, იმისგან მოდის წინააღმდეგობა და ეჩხუბება, რომ არ დაინახოს სინამდვილე რა, იქამდე უწევს წინააღმდეგობას, სანამ ეს ფიზიკურად არ გამოიმარჯვებს და ზალთ არ გაუკეთებს ამ სათვალეებს და არ დაანახებს, რომ აი ისეთ ჩვენება მინდოდა შენს ყალბია ეს ამისი ნუგჯერა რა. ეგეთი პოზიცია შეიძლება რაღაც ხო გაამართლო კიდევაც რა ადამიანს, რეალობის დანახვა იმდენად არ გინდა, რომ შენც თუ ყველანაირად მოიგერიო რა. ეხა ნახე შენ ჟიჟეკით ახსენი ყველაფერი და ძალიან კაია და მე ჩვენი მოსახლეობით ახსენი რა. ჟიჟეკით ახსენი. არა, არა, მე ჩვენი მოსახლეობით ახსენი რა ყველაფერს. დღეს მე და შენ სადაც ვიყავით ყველგან ადამიანი. ნუ სხვადასხვა ადგილებში რა. არა, არცად განსაკუთრებულ ადგილას. ერთ ადგილას ვიყავით განსაკუთრებულ ადგილას, სადაც ჩვენი ახლა უკვე მეგობრები დაქვნენ, გაგვიცნეს, ნუ ძალიან მაგარი ადამიანები, კახა და თო და მის მეგობრები. ყველაზე მაგარი რაც იყო რა, რომ ხალხს პროტესტი გაუჩნდა არა მხოლოდ პოლიტიკური კლასისადმი, უკვე ჟურნალისტებისადმი, რომლებიც არღვევენ ყველანაირ სტანდარტს და ნორმას და გვეუბნებიან, რომ თქვენ ხო ამბობთ იმ სათქმელს, რაც ჩვენ გვინდა ვთქვათ. ანუ ხალხს არა მარტო პროტესტი აქვს შალვანათელაშვილისადმი და გუბას სანიკიძისადმი, პროტესტი აქვს უკვე ჟურნალისტური კლასისადმი, რომელიც სრულად, იმიტომ რომ საჯარო დისკურსს და საჯარო თემას ქმნის ეს ჟურნალისტიკა და მედია საშუალებები. ეგ არის რა მნიშვნელოვანი. ანუ ხალხი მთლიან და მე სულ ძალიან ცუდად, აი ძალიან ცუდად ჩამრჩა, შეიძლება ეხა არ უნდა ვამბობდე ამას და არ ვიცი თქვენ შემეწინააღმდეგოთ და კონტრპროდუქტიული იყოს ის ფორმულას, ვინ იყო წამყვანი, ნუ ჩვენზე რო გააკეთა სიუჟეტი. შენ თვლი რომ სახელი უნდა იცოდე? რა, შეიძლება ქაშიაშვილი. ხო, ძალიან ცუდია რომ მაგას ვახსენებ, მაგრამ აი ცუდად მომხდა რომ არა, ცუდად მომხდა რომ აი პოსტივიო ხო ის არისო რომ რა გააკეთა ფორმულამ, რა გააკეთა მთავარმა და რა გააკეთა ემან ტევე პირველმა. არა, ანუ ეგ არ არის რა პოსტივი და ვერასოდეს ვერ გაიგებ რა არის პოსტივი, იმიტომ რომ რაღაცა მაგას ვერ ჩაწვდე, მაგრამ იმის თქმა მინდოდა რომ ხალხს ხო ჟურნალისტური კლასისადმი აქვს პრობლემა და ჟურნალისტიკა არ არის ყველაფრის უფლება. არც ერთ შემთხვევაში არ არის. გამოხატოს თავისუფლება აბსოლუტური, ხო? არის ევროპული მოდელი და ამერიკული მოდელი. სხვა მოდელი არ გვაქვს. ჩვენი ჟურნალისტური კლასი ახლა სხვა მოდელს არიცნობს, ამერიკულს შენატრეს და ის ამერიკული. ხო და ეგ არის. ამერიკულსაც არიცნობს. ამერიკული როგორცაც იცნობს, აი ინგა გრიგოლია FBI-ს დასკვნებს როგორცაც იცნობდა, ხო, რო არ წაუკითხავს, მაგრამ იცნობდა. ეგეთ დონეზე რო იცნობს ამ ამერიკულ მოდელს, ხო, იქაც კი არ არის აბსოლუტური. შენ თვითონაც ხო იცი, ხა შეუძლია ამერიკელ ჟურნალისტს ყველაფრის თქმა? იქ რო შეზღუდვებია, მაგდენი უნდა, ხო? ხო და პირველში შეზღუდვა არის სიცრუეზე, თქო, რა თქმა უნდა, გადაუმოწმებელ, სრულ ინფორმაციას მიზანმიმართულად. ნუ ეხა რა ამოცელებ და მაგაში გამოჭედი იქნები,
Тока Трампи амбобда, ро ки батоно фейк ньюзში. Шен дукарга უკვე არხს და არა ის რო ეს ჩემი პასუხისგებლობაა. Ара, მე რას ვამბობ, ეხა ტრამპი ხო აკრიტიკებდა გარკვეულ მედია საშუალებებს, არ მინდა დავასახელო პრობლემს. ტრამპი манипуляციასაც ფეიქ ნიუზს ეძახდა და იმიტომ. მეგობრებო, მამუკა ხაზრაძის იდეაზე ხო არ გადავინას, ხო ძალიან მაგარი იდეა. ველო საფს იდეა. ვენიერ მე. ესე წერია. თოვანებული ვარ. აი გამიხარდა. დღეს ძალიან გამიხარდა და ეს იდეა რომ მოვისმინე. ველო საფს იდეა, შეიქმნას მოძრაობა არ დატოვო სახლი და ამოქმედეს ახალი სახელმწიფო პროგრამა საზღვისპირა სოფლების ხარდასაჭერად. ველოს წევრები ვინები არიან? არ დატოვო სახლი. ტიბისი ბანკის მესვეურები ყოფილი. ხო, ნუ არ დატოვო სახლი ბანკის ხელმძღვანელი რო იძახის, რომელიც ძალით გატოვებინებდა სახს, შეიძლება კანონიერად, მაგრამ ძალით. ხო, ნუ ამათი პიარი არის გასაცნობი ძალიან კარგად, იმიტომ რომ აშკარად, ჰა? პიარმარაც დაუშავა მაგათ. მე მგონი ეგ შეგზავნილი არის. ოღონდ დაჟე ქართული ოცნებისგანაც არა. აი რაღაც ეშმაკმა შეუგზავნა. სალუტ. ჰა? სალუტ. შენ ახარ პიარი? ეს არ გახსოვს? აა, ეს ხო, ესეც მაგარი იდეა. ვაფშე ყველაფერი ფერი სალუტო და ვაფშე ყველაფერი. ეს რო გამოშდგარიყო ეხა პიარი. ჰა? ეს რო გამომდგარიყო პიარი თქო. მაშინ ორდენი აქვს და პიარის ყველაზე დიდი პრობლემა არ არის. მე მგონია რომ პოლიტიკურ დღისასრიქს როცა განიხილავენ მაგ პარტიაში, ერთ-ერთი მთავარი დაკვეთა არის ბანერზე ისე დადექი რომ 200 არ გამოჩდეს და წინ შენ არ იდგე, თორ რაღაცა არ წაიკითხონ კიდე. შუაში დადექი ან დაფარე. ისე დადექი და მერე რო დადგები ისე მიაქცია ყურადღება ჩატლახ ფოტოგრაფებს რომ ისე არ გადაგიღო ისე არ გადაგიღო რომ შენს მასკესო ორგანო არ დაიხარო შენს მერე მო არ დაიფაროს მო არ დაიფაროს თავად შენს მერე 200 არ დარჩეს ხო აი იყო ეგეთი საბაბუაძე იდგა დღეს ბოლოს მეც დავაშე არე საბაბუაძესთან პრობლემა არ მაქვს იცი პირველივე შეკრება ქონდათ რაღაც უცნაური აბსოლუტურად უკაცრიელ კუნძულზე გამორიყული ტიპები რო იყვნენ. გახსოვს ეს პირველი პრეზენტაცია? უკაცრიელ ბიჩ პარტი ოღონდ როგორ იცი უკაცრიელი კუნძული ვიცი. უკარო მიშამოცრო. არაფერი არ ხდებოდა. გახსოვს უკარო მიშამოცრო. ეს ფოტო მემიც გაკეთდა რა თქმა უნდა და როდენის მოაზროვნეს ავითროზის ეს ჯაფარიზე ესე. ესე რო უსმეს მამუკას. და თან სხვა შორის კაი მაყუთი დაიხარჯა და აგერ გირჩმა და მოქალაქეებმა ორ კაპიკად რამდენიც გაიყვანეს იმათ დაუჭდა მილიონები რა. სხვა შორის ძალიან საინტერესოა ბანკის და მათი სტრუქტურების თანამშრომლებმა თუ მისცეს მათ ხმა, იმიტომ რომ არ არის ხო. მე ვინც ყავს ნაცნობი მაგ სტრუქტურებში და ჩვენს ყავს საერთო ნაცნობები, იქ ყველა გვეუბნებოდა, ან მე სულ მაგას ვეკითხებოდი რა, ყოველ ნახოთ რა აბა რა შვებით რა იზოე და მამუკას გაძიშვილი არ აძლევს ჩვენთან ხმას. რატო? ხო, როგორც ჩანს არის კონკ მაყოფილები. არა. მე მგონი ხო და მე მგონი ეს არის ისეთი დიდი ფეილი. იცი რა, ეგენი ყველაფერს მიუძღვნენ საქმიანად, რა და ამდენი ფული რო გამოყვეს 11% იმედი მართლა ქონდა. და დათვალეს თუმან ზიაბან რა იცი. რა დაждდება 1%. მე რა გააფრავლეს 10-ზე, ოჰ, ამას გავკაჩავთ და ბიუჯეტი დაამტკიცეს და შეუბერეს და როცა პიარშიკმა უმუხტლა. პიარშიკი. მარა, ნახე, თუ შენ მე მგონი მაგათ პიარშიკი არ ხარ. შერგო ხო არა მაგათ? არა, თუ შენ შერგო. აბა შერგოს წინა საარჩევნო კამპანიათა, ლევოს წინა საარჩევნო კამპანია არ შეგეცადა დედამიწა. თუ თქვენ ლაპარაკობთ. შედეგიანობის მხრივ იგივეა. თუ თქვენ ლაპარაკობთ დახარჯულ თანხებზე და მე გირჩთან ვადარებ ამ ყველაფერს. ماشي, ლელო კი არა, ევროპული საქართველო უნდა შევადაროთ გირჩს. ევროპული საქართველო არის პარტია. რომლის ესე იგი ყველაზე მეტი წევრი იყო ყოფილი ხელისუფლება ამას დამატებული დაიხარჯა უამრავი ფული პოლიტიკაში არიან ძალიან დიდი ხანი უკვე არ ვიცი რამდენი წელია 20 წელია ხო და გირჩმა აიღო ლამის უფრო მეტი ხმა რა ანუ ეს არის ევროპული საქართველოს გაბანკროტების ყველაზე კარგი ილუსტრაცია, რომ გიგაბოკერია არ არსებობს და გიგაბოკერია ვაფშე არ ვაფშე ვერ უნდა ვხედავდეთ. ანუ ვერ უნდა ვაკომენტარებდეთ. ლომაც იგივე იყო სტრატეგია აღმოშენებული იგივეა. მე მაინტერესებს მეგობრებო, როდის გაიშლებიან სოფლად? როცა დათმება მართლა? ჩვენი გმირი ოპოზიცია 25-ისთვის კი 25-ისთვის. მე ნახე პროგნოზი სამწუხაროდ ამინის პროგნოზი. მე ვნახე ამის პროგნოზი და აპრილში არის სიცივეები და წვიმა, რა დგომარ, 1 მაისს არის. ისევ სიცივემ ჩაშალა რევოლუცია. მეგობრებო,
თბილად ჩაიწვიდა ისე თერმული კურტკები დაითხინონ და შებენონ რა უნდა კაცო ეხა როგორიც ვერჩება როგორიც გოგიწულა ესე სხვა დაბატენობის დღეს და შებერონ რა და დაადგი თვალი რა წყალ შეარჩინებს მე მაგითო ვათქმევინე იმას და აი გოგიწულა ისე არ ვიღადაოთ არა კაცო როგორი კატგერ მარა ეხა ბრაზდები და ღირსი კი არის რა რაღაც უშირაცი კატრა ხო სოგადად კაი არ მინდა მაგაზა ჩაიცმევ თერმულ კურტკას თერმულ კურტკასაც ჩავიწვი აქ მე აქ ჩამრთველი და გამომრთველი მე რას ვამბობ ცირო თუ რევოლუცია მაგ მოსახდენი თერმულსაც ჩავიცმენ და მოსახ რევოლუცია თუ გაქ მოსახდენი რაც გაცვია იმით იცახო რა არა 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 ვანემ კომფორტიც არ არის ცუდი ხა ნინო გურჯანი ცნობილი რევოლუციონერი ხა მაგრამ შეცივდა იქ ხო და თუ კომფორტი 2003-ში იყო ახალგაზრდა შეეძლო ცივის მუსიკოსი ნინო გურჯანი ისეთი თუ გაქრო შენ კომფორტზე ზრუნვა შენ არ გახსოვს რეობა ესე იგი რევოლუციის საჭიროება არ გიდგა შენ არ გახსოვს ეთყობა ჯერ კიდე გვარამია როდესაც ოპოზიციონერებს ელაპარაკებოდა იქ აი ეს რა არის ერთი წუთი რა გაიზარდა კოვიდი არა არა ორჯერ გაზრდილა ღმერთი ჯური ავინახე რომ ჩემი კამერა არ არის მიდი გეხვეწები ბაჩო აჩვენენ და აი ბეზლურად რო გააკეთე გეხვეწები უყურე აჩვენე არა არა ესე არ გააკეთე აი როგორ გინდა ჯიბიდან ის რომ აეგრემო უყურე არა გახსენეთ კადრი რა თუ შეიძლება რა ეს კადრი აიღეთ და გახსენეთ კადრი ზევით ქოვით აა всё ეგა აა აი აი მოვიდა კრანი მიდი აა всё ესე ესა მიდი აი ცკაპ ცკაპ და ზანტრაბად გააკეთა რა ბაჩო თავი და მსხიწოთა ცა მაგრა გააკეთე ბიჭო ო მეთქი უცებ არ გამოჩდეს ხო მაგრამ მე ხო დავინახე არა ჯიბიდან ისროლე ბიჭო არა მოიგე ხო ჰანმა ისროლა პირველმა ჰან შოთ ფერსტ სტარ ვორსის მოყვარული ჰან შოთ ფერსტ გავაკეთე ხო კარგი რაზე ვლაპარაკობ კოვიდი გაიზარდა კოვიდი გასაგებია მაგიტომაც ბაჩომაც გაზარდა გამოსხმების რაოდენობა რაზე საუბრობდით რაზე საუბრობდით და იმაზე თუ გახსოვს ნიკა გვარამიამ ინგა გრიგორიამ კი არა ნიკა გვარამიამ რო დაიბარა უკვე ერთმანეთში ერევა არა ინგა გრიგორიამ კი არა ბატონო ინგა გრიგორია რო იყოს ადოლფ ჰიტლერმა ინგა გრიგორიამ კი არა ადოლფ ჰიტლერმა ნიკა გვარამიამ რო დაიბარა ოპოზიციონერები და თავი ამოყავით ოსაცები უა აბა რო ჩაუტარა აი მაგ პერიოდის მერე ნინო ბურჯანაძემ რო თქვა არა მე არც მგონია თავი ჩაყოფილი ნინო ბურჯანაძემ არ თქვა კი ნინო ბურჯანაძემ არ თქვა ბურჯანაძემ თქვა კაცო ნინო ბურჯანაძემ კი ამოუყავიო თქვა ამოუყავიო თაკო ჩარკვიანმა თაკო ჩარკვიანმა თქვა ხო კაი კაი სორია ხუკიანი ქალია თაკო უფრო კი კი მე არც კონეჩო ნინო ბურჯანაძე დაეთა ამოუყავიო კი ამოუყავიო მაგის მერე მაგ საუბარში იყო ნიკა გვარამიას 60-და რო კი ბატონო რევოლუცია შეიძლება ვერ ვაკეთებთ იმიტომ ხატია დეკანოიძეს ლაპარაკობდა თუ არ ვცდები რომ ჩვენ უნდა დავარწმუნოთ ხალხი ხალხი არ არის დარწმუნებული რომ რევოლუცია უნდა თო და ჩვენ უნდა დავარწმუნოთ ამაზეო და ნიკა გვარამი ამბობდა რომ ნუ არ ვიციო რა შეიძლება სიცივე უშლის ხელსო რევოლუციის მოხდენ ჯერ რევოლუციაზე რომ რევოლუციის მოხდენაში რომ სიცივე გიშლის ხელს მე შენი არასწორი რევოლუციონერი დედა ვადინე მართლა რა აი ჩეგევარას რომ უნდა გაუსწორო თვალი მე ჯაფარძეს მაგარი არგუმენტი მოიყვანა და მე ნახე რატო ვერ კრიბა ნინო ბურჯანაძემ რა თქვა რო დაიწყო ეს რევოლუციური ტალღა ისინი რომ გაშალეს კარვები მივიდა და რატო წამოვედიო იქიდანო იმიტომ რომ ცივაო აციუდა მივედიო მივედი მარა ციოდა ჟურნალისტი ძალიან დიდი რუნდუნებით ეკითხებოდა რომ დარჩით აბა და ისეთ თვალით შეხედავ აა დარჩით არა იცით მე ვიყავი და რომ ძალიან შემცივდა ძალიან ციოდაო ეხა არ მაგრამ ჯაფარიძემ თქო ყველაზე მაგარი ზურა გირჩი ჯაფარიძემ თქო შორტაბით აღარ მივედიო რა ფავორიტი არგუმენტი რომ ხალხი არ მოდისო რომ ვინც შორს ხოროსო რუსთაველიდანო საზოგადოებრივი ტრანსპორტი არაო და რითი უნდა მოვიდეს ხო ხო იმ მარშრუტებით რითიც ჩამოყავთ რეგიონებიდან ხალხი. Ну ჩვენ პრინციპში ძალიან გვიდა, მეგობრებო, მე მგონი აა რა მინდა იცი თქვა, რომ ჩვენ მე მგონი მოგვიწევს არაერთი ვიდეოს გაკეთება კიდევ იმ კარვების ქალაქიდან, იმიტომ რომ რატო არა? ჩვენი ამოცანა არის რომ იქ დაлаგდეს. ხალხი კი არ გავყაროთ. მართლა რაც მაშინ ვაჩვენეთ, ის არ გამეორდეს. დასუფთავდეს. დასუფთავდეს, დაალაგე. თვითონ არალაგები. არ დაიწამლონ და არ ეს დაალაგება და ჰიგიენა რო გიყვარდეს, ნაცი არ იქნები, ამიტომ და კლასტერი არ შეიქმნას კიდე. კოვიდ კლასტერი და ისე კლასტერი კიდე, რა ვიცი მე რა არსებობს. დასალაგებელია იქაურობა ხო კი. აი 2020 წლის ვიდეოა, თუ შეიძლება გაუშვით. რო გიყვარდეს, ნაცი არ
ეს გაჩერეთ, რაღაცა ჩართულია. ბოდიში ხა გამოორთავ. სად არის ჩართული? აი ესა. ხო, კი ბატონო. გამორთე. აბა გაუშვათ 2020 წლის ვიდეო. აბსოლუტურად ყველა რეგიონში, აბსოლუტურად ყველა ოჯახში უნდა შევიდეთ. ჩვენ ჩავალთ ყველა ქალაქში, ყველა სოფელში. აა, ანუ 2020 წელს და 2021 წელს აბსოლუტურად ეს დაიგივე და 2012 წლიდან იგივე არის. ხო, ყველა ოჯახში შედება. არა, 2012-დან არა, 2013-14-დან მიშა ჩამოდის. ანუ ესენი ყოველ წელს დღე-დღეზე მიშა ჩამოდის. ესენი ყოველ წელს დადიან ყველა ოჯახში. ერთი რომ მიშა ჩამოდის დღე-დღეზე, მერე ესენი აკეთებენ რევოლუციას და მერე ესენი დადიან ყველა ოჯახში. და შალვა. დასასრულისკენ მივდივართ, ხო? აა, დაგვჭა კიდე რამე. ხო და აი ბოლო პერი ბოლოსკენ იმ Facebook ჯგუფში რაც ჩავაგდე დესერტად. კიბათი, გაგზელ შენ რა უსაყვარლესი ვიდეო ჩვენი ფავორიტი აქტორისა რომელიც აღარ ჩანს ესე აქტიურად გუბაზეა? კი, რატომ იხდი? სად არის გუბაზე? იმ Facebook-ში, კოს ჯგუფში. რატომ იხდი რო გუბაზეა? აბა საყვარელი ვინ უნდა იყოს სხვა? შენ ამბობ რო არ არისო ჩემ საყვარელი. რა, იმაში ოპოზიციაში ჩემ საყვარელი სპიკერი? ხო. აბა ვინ უნდა იყოს? მე რა ვიცი. გუბაზე არის ზოგადად საყვარელი თქო თქო. ეხლა ნახე. ოპოზიციონერებში რა თქმა უნდა ყოველთვის მისასალმებელი გუბაზე არ თან ეხა რაც გაყოყოჩდა და გული მიეცა და მელი აღარ არის სიახლოვეს და დავაი ბოლომდე ვილაპარაკებ რაც მინდაო იმასო საკუთრებს აღარ შენ ის ჩააგდე სამ არაფერი არ ჩაგიგდია არა არა აბა კიდე ერთხელ ჩააგდე აი წაბა ეხა თქვენი ვილაპარაკეთ არა ერთი წამ შენ ეს ხო ვერ ნახულობს ხოლმე რაღაცებს და ნახე ერთი აქ გაქ თუ არა ჩაგდებული მაგ არა ბაჩომ ჩააგდო არა არა ჩაგდებული მაგ TikTok-ი აა TikTok-ი სხვა არის მანამდე ბოლო არ იყო ეს TikTok-ი უბრალოდ კი ბატონო აბა გაუშვათ შასკი არ გაუკეთებ ბიძინა ჯანდა სისტემა სახელმწიფო სისტემა მიშას გაკეთებული ხო მიშა სისტემა აღმოჩნდა რა არის იმფასი და მიშას კი არ გაუკეთებია ბიძინა ჯანდა სახელმწიფო სისტემა ნუ ეხა მიშას სისტემა აღმოჩნდა გასაგები ანუ იმ პაპას ბიძინა გაკეთავ და ეხა იმ პაპას ეუბნება რომ ის რაღაცა იმას არმატურა ჩაარტყა. ზურაბი. ჯავა, რაც არმატურა ჩაარტყა მელიამ, გუბაზი მასე დაიწყო სიმღერა. ღრძო, ღრძო, მე შენ მიყვარხარ. ხო, და ღრძო, მე შენ მიყვარხარ. ხო, და გუბაზი სხვა შორს სად არის? ამ კავკასიაზეც არ შეგიმჩნევი, ა? წინა კვირას იყო კაცო ჩაერთო TV პირველს და ოპოზიცია შინით ვერ ლაგდებაო და რაზე არა. აი, კითხვა დამისვა, ცოდვა გამხელი ჯობს და კავკასიას ვეღარ უყურებ. რატო? აი, რა ვიცი. ტრეში სადმე ესეთი ვნება ეთყობა. რაღაცა სხვა იმაში რა დაიწერა. არა, კაიტრეში როგორ შეიძლება კავკასიას? არა, კავკასიას სხვა და შორის სუ 1 საათი. ტრეშის ხასიათი აღარა. 1 საათიან ვიდეოებს უყურებდი ყოველ დღე. სახლი. არა, აქვს. ხო, აბა. ეხა ჯანგოს რო უყურო? არა, აუ ჯანგო ვაფშე არ არის ტრეში. გამზარდიას რო უყურო? ვაფშე გამზარდია სად არის? კავკასიაზე. არა, არის კავკასიაზე. არა. კავკასიაზე. არა, არის კავკასიაზე. შალვა. წინაკვირას ჩამიგდეს, წინაკვირას ჩამიგდეს, აღადავე თუ და მეთი კაი შეეშვი. დიდი ბოდიში, ხალხო, სამყარო რო სამწუხაროდ მე იყო კავკასიაზე. წინაკვირაზე ჩამიგდეს ვიდეო რო რატო არ აღადავებთო და მეთქი ვის რა შეინტერესებს ეს რატო უნდა აღადავოთ მეთქი კავკასიაზე ეს. კავკასიაზე ეს. კავკასიაზე გამახსენდა ეხა კავკასიაზე ეს. იქზე მე მგონი აჭარის მაუწყებელზე. აჭარის მაუწყებელზე არა იმაზე კიდე გეუნების ის კავკასიაზე. არა არა, კავკასიაზე ის. მე რაბა მეტრეველი ალიტრაზე. სხვათა შორის მერაბ მეტრეველი არის ძალიან მაგაური კაცი და ძალიან კონტროვერსიული ჟურნალისტი კარჩე. არა, არა. არჩილ გამზარდიას ნუ შევადარებთ მერაბ. მერაბ მეტრეველი უფრო სიმართლისტი ტიპია, რომელიც ხანდახა. რომელიც ხანდა, რომელსაც ხანდახა. სეისმური. რატოა სეისმური? გაურბის ხო? ხან 10 ბალიანზე ადის და ხან ვაფშე არ არის და. გაიქცევა ხოლმე. კონტროვერსიული კაცი. უცე გამოხტება და იტყვის რომ ვა, რაღაცა დამამთხვია, მეც ამას ფიქრობდი, მერე გამოვა და იგივე სიტყვის რასაც ზააკაშვილი. არა, არა, სამედიცინო ტერმინი მინდა გამოვიყენო რა თქმა უნდა, რომ კორექტულად ხო? ხო, დისკრიმინაცია არ შემოთავაზოს, მაგრამ აი ბიპოლარული ბიპოლარული რამ? რამ? აი აქტივობა. ბიპოლარული აქტივობა. აქტივობა რომელი? ხო. არის, არის, მას შეინიშნება კი.
გაფრჭებული საათი. ვიცი რა არის? მე მგონი გაფრჭებული საათი. მე მგონი მაგა უნდა გააკეთოს ორი Facebook-ი რა. ერთი. ერთი ნაცების და მეორე არანაცის. ხო და მოიგებს ყველას. და ყველას გულს მოიგებსო. ყველა ვიღაცებს ექნებათ გამოწერილი ნაცური. ვიღაცებს გოწური და დაფი ტელეფონზე მე რა მეტროველი და ლუჩფონზე. ყველაფერი ექნება კარგად. ბაფში ყველაფერი კარგად. მაგრამ მე მგონი თვითონ მე რანცხოვებს რომელი რომელია თავისი პოსტი. ხო არა, უნდა აუყვანოთ ადმინისტრატორი. ხო, შეხედავს ეს პოსტი ახლა აკეთეთ წლებში გავში. კი. ლურჯებში ობიექტური ჟურნალისტის როლისთვის ხო არ მნიშვნელოვანი რომ დაიცვა ეგ წესები რა. Ну, არ არსებობს ეგეთი რაღაცა, მაგრამ ხო ცდილობ რა. არჩილ გამზარდეს გაუხარდებოდა მახსენეს და ესე მივავიწყდი უცბადურაზე და მე ვიცხეს და 1-2 ახსენა კიდე. არჩილ გამზარდე. რა რა უნდა ვარ. სო, მორჩა, მორჩა. შენს რა მაქვს ახსენება? არაფერი, არჩილ გამზარდე. მე მითხრეს რომ და დაცინოს და მე უთხარ რომ არა არ გის დაცინოს. აი ისე თქვი, არჩილ გამზარდე. გამზო. არჩილ გამზარდე. არჩილ გამზარდეა, მორჩა. რა ქვია მაგას და უყურე. იმიტომ რომ გადაახდებს ეხა და მე მაგრამ მე ვასწავლე ტელეფონზე დაიყენე. არა, მე რე ამოჭრის და აი რეპრესიები. დამცირია გავა. ოლიგარქის მსახურები არ. ბიჭო, მონები მსახურები არა ის. მეტროზე გამევასება ხოლმე, იცი? რა ვიდეოებს გვინახავს ყველგან როგორ არის რა, რომ ვიღაცა ყავს, დაუშვათ ნაცგანწყობილიან ოპოზიციის ტიპი და იმას ებაზრება, რაღაცას ხო ებაზრება, რომ იმა თავისი თქო. მეტროველი არის მაზოხისტი ძალიან მაგარი. მე რე შეკავს ხოლმე ძალიან მაგარი. აი ხალხი ამბობს, ხალხი ამბობს რომ დამნაშავე ხარ და რითი გაამართლებ და ის მე რომ რაღაც გამომწვა მე აღარ მოყვა უგულავას თემა რო იყო რა. ხო დამნაშავეო, მაგრამ საციხე არა. არა ძმაო, მაგაზე მაგარი ხო რა. მეტრეველი არის მაზოხისტი. არო, კონტროვერსიული აღარ არის. ისინი გაჭერი პირდაპირ და მაზოხისტი. ყველაზე კაი არაფერი. ხო და ორად უნდა გაყოს, ორად. ორად უნდა გაყოს და გამო. თვითონ თავით უნდა გააძოძგინოს ხანდახან და ერთ დღეს ნაცი იქნება მეორე დღეს. კი ბატონო. და ყველაფერი დამშვიდდება რა. კი, ეგრეა. კი, და ათ მაზოხისტი იქნება, იქნება სადისტი. არჩილ გამზარდი. მაზოხისტი არა. არჩილ გამზარდი. ნუ ალბათ ამ სეისმურ ცნობიერებაში ჩვენ ბიჭო, აუ ძამაგარ შუტკას გეტყვით. ვაფშე ბოლოს ეთი 100 წლის მერე რო გაირკვეს, რომ თელა მამბავს ოპოზიციაში არჩილ გამზარდია. არასკვადებდა ყო იმაში. Unusual suspects-ი რო არის. კაიზერ სოზარო არის. ის როასწორებს და დაიმირა. კაიზერ სოზარო არ ჩი. გამზარდია რო ხოდავს ვაფშე ამ ყველაფერს. ჩაშლას. რა მიშა ის აი და ეს. იგრანა დებილს თამაშობს თავის გადაცემაში და გამოდის და ჩანაწერი რო ვარდება თემურალასანი რო ბატონო არ ჩი. აქ არ დარეკოჩენ. შეკვერც ხო და გაუჩი. ალტერნატიული პარლამენტი მოუხოდეთ. ეხა მიშასაც რო ეუნა, მიშა რო ურეკავს. აჩქი რა სიტყვი აი, აჩქი ეხა დავალაგე. შენ ცოტა ხანი არ გამოჩდე, გაიგე? ნიკა ჩაჯექი ციხეში. არ შემეწინა აღმდეკო ჩაჯექი. არა, მომზადებული გვაქვს ჩვენ და ქაში. არ გადაიხადო ვირა. სიზ გავყიდ ალაბუთის ციხე. არა, არა, ჩაჯექი. არ გადაიხადო ვირა. ხო, ჩაჯექი. ეგ თუ მოხდა. Всё, всё, გაშიფრული არის ყველაფერი. ეგ თუ მოხდა. არჩილ გამზარდი არის. ეგეც სამყარო. თავარი კაცი რა, თავარი ტიპი არის ეგ. დიდი მადლობა რომ გიყურეთ და გაგვიძელი რუსეთში და არჩილი საქართველოსში. ბოდიში რომ ესეცი საუბრით დავასრულეთ. შვენიერი საუბრით დავასრულეთ, ხვალ შეხვდებით ერთმანეთს ნახოთ. გაიგზანებით. ადიოს. ეხა შეიძლება დააწინაო.